ისეთი გამაიმუნებულია ჩვენი გოგო, წინედან რომ შემოვარო, ეგრევე გაჩერდება, მაგრამ ეხლაც გაჩერდა. რას აკეთებს იცი? არ გაფშექილი აქ. აქნევს ფეხებს და თავის კამს ამოძრავებს და მიდის და მიდის წინ. მიდი. მიდი, მიდი. აი ამას ვენაცვალე ჩემი ქრისტიანი გოგო. დღეს ბიძიას დაბადების დღეა, 6 მაისია. 6 მაისია დღეს. 6 მაისია. სამ დღეში 6 თვის გახდება ჩემი ქალი. მოძრაობს ხვანცალებს, ჩამოვა ხოლმე და გადმოკიდავს იმ ფეხებს. მიდი აბა ილაპარაკე, მიდი. შენ რო იცი ლაპარაკი, მიდი. მიდი, ტაი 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 ტაი, ხერ ამოვიდი, მიდი ტაი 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 ტაი. ტაი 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 ტაი. ვიმი, ვიმი. ბაყაყა. ბაყაყის ისინი აცვია რა იტუსები. ედელი ბებუს ნაჩუქარი. ფიქრი იმედი შენ. ნუ ცემ შენ შვილს. მე ხო შენ არ გცემ ხოლმე. მე ხო შენ არ გცემ ხოლმე. მოეფერე ბაიას, მოეფერე. რა იყო? ეხა ფაფა ვინ უნდა ჭამოს? დღეს ქათმის ბარკალი ვინ ჭამა? თორე მთელი ფაფები აქვს სახეზე. ერთი თუ დააცემინა ხო ვსიო მერე. შენ არ გიღებ ნუ გეში კოვზი, მარტო ხელი ჩანს. შეიძლება ანუ შენ ხელის გადავღო? აი ამ გოგოს უღებ ამას. ამ ქალობას უღებ ამას ბუსკუნჩას. ღიპას, ღიპა. ღიპა, ნახე შივა, ხო? დაიცა ხელი. შია და აი ამ ხელი. ყოველ სამ საათში ერთხელ გამწარებული შივა. მე გონი არ იყოს მაგას. გოგო, მაგ ქაშ რაც მოხარშო არ მოხარშო, წაიკითხე კარგად, რაღაც უცნაურია, ჰა? ესეთია, სხვანაირი მე. ეგრე უნდა გაიხსნას, ხო წაში. Ein Café de Paris oder Senf richten und ათ ხელი. Senf ist gar nicht drin in den Senf. დილით. ამაზე სულ ის მახსენდება. მე რომ მიყიდე და მანიარიო, ეს მგონი 6 დღის ბოლოს. რა მეთქი ესე კაცო, მან ეს მოხარშვა უნდა. რა უცნაურად წყარში გახსენებ ერთი გვრა. დილაზე ეტყობა ის სუპი არ უნდოდა და ესე შვებოდა ღიძილებში, ესე იგი ურჭობდი შიგნით კი არ აღებდა, ცოცხალი თავი პირს არ აღებდა. სუპი? ჭამე მაინც ვაჭამე, გავართე და. აბა ლამაზო და.